ნებს დაუბრუნდათ ეკონომიკის სამინისტრო აგრარულ უნივერსიტეტს 400.000 ლარის საბანკო გარანტიის 4 თვით გაგრძელებას ხოვს. ორი კვირის წინ საქალაქო სასამართლომ ეკონომიკის სამინისტროს უნივერსიტეტის საინვესტიციო ვალდებულების შესრულების აღიარება დაავალა. თუმცა სასწავლო დაწესებულების რექტორის განცხადებით სამინისტრომ მოსამართლის გადაწყვეტილებას არ ასრულებს. ვაშა გოცირიძის განმარტებით უნივერსიტეტმა 30%-ით მეტი ინვესტიცია განახორციელა, ვიდრე ხელშეკრულება ითვალისწინებდა. ნაცვლად იმისა, რომ ეკონომიკის სამინისტროს აღესრულებდნენ სასამართლო გადაწყვეტილება, ისინი კვლავ აგრძელებდნენ უკანონო ქმედებებს და კვლავ მოხდა საბანკო გარანტიის კიდევ 4 თვით გაგრძელება, როგორც ჩანს, ისინი არაპირებენ სასამართლო გადაწყვეტილების აღსრულებას, რაც პირდაპირ არის სისხლის სამართლის დანაშაული. ფიქრობთ, რომ ეს პროცესები მიმდინარეობს ერთი ადამიანის ამ შემთხვევაში კახაბენდუკიცის წინააღმდეგ. სასამართლოს გადაწყვეტილება არ ჩაგვარებია და მას მე რაც ჩაგვარდება, მე მივიღებ გადაწყვეტილებას, თუ როგორ უნდა მოვიწე. ამასთან ერთად რამოდენიმე დღის წინ აგრარულ უნივერსიტეტს მიეწერა ახალი წერილი, რომელთაც მათ დამატებითი ინფორმაცია მიეწერათ თავიანთ საინვესტიციო ვალდებულებებთან დაკავშირებით.